დღეს ჩრდილოეთ მაკედონიაში საქართველოს პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტი დაიწყო. დახვედრის ცერემონია ვილოვონდოს პრეზიდენტის სასახლეში გაიმართა. ამ წუთებში კი სალომე ზურაბიშვილი ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის პრეზიდენტს ხვდება. როგორც ჩვენ ვხედავთ, პირდაპირ ეთერის რეჟიმში ხელი ეწერება ორ მნიშვნელოვან დოკუმენტს. მაყურებელს გავაცნობ, რა დოკუმენტებზეა საუბარი. საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის მთავრობებს შორის ვიზის მიღების ვალდებულებისგან გათავისუფლების შესახებ ეწერება მემორანდუმს ხელი და ასევე ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკასთან კულტურის სფეროში თანამშრომლობის შესახებ. მანამდე, როგორც უკვე ცნობილი არის მაყურებლისთვის, სალომე ზურაბიშვილსა და ჩრდილოეთ მაკედონიის ოფიციალურ წარმომადგენლებს შორის, კერძოდ ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის პრეზიდენტთან გაიმართა პირისპირ და გაფართოებულ ფორმატებში შეხვედრები. Thank you. Now, ladies and gentlemen, the signing of the Memorandum of Cooperation in the Field of Culture. I invite the Minister of Culture of the Republic of North Macedonia, Ms. Irena Stefoska, and the Minister of Culture, Sports and Youth of Georgia, Ms. Tea Tsukiani, to sign the memorandum. საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსა და ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის კულტურის სამინისტროს შორის კულტურის სფეროში თანამშრომლობის შესახებ მემორანდუმს. ხელს აწერენ საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი ქალბატონის თეა წულუკიანი და ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის კულტურის მინისტრი ქალბატონი ირენა სტეფოსკა. Благодарим. Thank you. Now I ask the ministers to take their seats. Thank you. We shall proceed with the joint press conference of President Pendarovsky and President Zurabishvili. After the introductory statements, the question session is to come next. Mr. President, please, the floor is yours. Distinguished President of Georgia, Patimtsemulo, Sakartvelos, Prezidento Kalbatono, Salome Zurabishvilo, Mimartal Kalbatonus of Batonebs, Dresis Tsarmomadgenebs, Dres Gvaqs დიდი პატივი ჩრდილოეთ მაკედონიელი მოქალაქეების სახელით, რომ მასპინძლობთ საქართველოს პრეზიდენტს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. ეს არის პირველი და შესაბამისად ისტორიული ვიზიტი უმაღლეს დონეზე, რომელიც კარგად ასახავს ჩვენ ორ ქვეყანას შორის არსებულ დიპლომატიურ ურთიერთობებს.
Symbolurad, წელს ჩვენი იუბილეა, ჩრდილოეთ მაკედონია და საქართველო ორივე აღნიშნავენ დამოუკიდებლობის 30 წელს. Თუმცა, ბოლო 10 წლების განმავლობაში ჩვენ თანამშრომლობდით საერთაშორისო ორგანიზაციებთან და საერთაშორისო ფორმატში ვაუმჯობესებდით ჩვენს დიპლომატიურ ურთიერთობებს, თუმცა პანდემიის გამო ტემპმა იკლო ჩვენს ურთიერთობებს შორის და ახლა გვეძლევა შესაძლებლობა, რომ განვაახლოთ დიპლომატიური ურთიერთობები. დღეს სალომე ჯდურაბიშვილთან ვისაუბრეთ ორმხრივ ურთიერთობებზე. იმ პირველ ნაბიჯებზე, რომელიც უნდა გადაიდგას, შესაბამისად ეს მომენტი უნდა დავიჭიროთ და შევქმნათ მყარი საფუძველი ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების განვითარებისთვის. პირველი ნაბიჯი კი ამიმართულებით არის სამართლებრივი ჩარჩოს რეგულაცია და ხელშეწყობა. ჩრდილოეთ მაკედონიას და საქართველოს ძალიან მდიდარი კულტურული ისტორია აქვთ. ჩვენ ხელი მოვაწერეთ დოკუმენტებს. ეს არის დოკუმენტი ორ ქვეყანას შორის, რომელიც ვიზის მიღების ვალდებულებისგან ათავისუფლებს საქართველოს და ჩრდილოეთ მაკედონიის მოქალაქეებს. მეორე დოკუმენტი კი ეს არის კულტურის სფეროში თანამშრომლობის მემორანდუმი საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიის კულტურის მინისტრებს შორის. მოეწერა ხელი ამ დოკუმენტს. ეს ორი დოკუმენტი იქნება სამართლებრივი საფუძველი ტურიზმის მხრივ თანამშრომლობის, ეკონომიკის მხრივ თანამშრომლობის. ჩვენი შეთანხმებები ახლა უკვე პროცესშია. ჩვენ მივაღწევთ დიდ წარმატებას. ჩვენ ვცდილობთ ხელი შევუწყოთ ბიზნეს განვითარებას ორ ქვეყანას შორის, ბიზნეს პარტნიორობების ჩამოყალიბებას ორ მხრივი სარგებლის მიღების მიზნით. დღეს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა და მე გავცვალეთ მოსაზრებები საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით, უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ევროკავშირის რეგიონში უსაფრთხოების კუთხით. ჩვენ გვაქვს მსგავსი საგარეო პოლიტიკის სტრატეგიული საგარეო პოლიტიკა. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად კარგი ურთიერთობა ჩამოვაყალიბოთ საერთაშორისო საზოგადოებასთან. ეს არის ქართველი ხალხის არჩევანი და ამ მხრივ ჩვენ მაქსიმალურად ვიჩენთ ძალისხმევას, რომ გავაღრმავოთ ურთიერთობა საქართველოსთან. ჩვენ როგორც კანდიდატი სახელმწიფო ევროკავშირში გაწევრიანების, ჩვენ მტკიცე მხარდამჭერები ვართ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. იმავდროულად ჩვენ მხარს ვუჭერთ ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებს, რომლებიც ერთადერთი მექანიზმია გადაუჭრელი შიდა კონფლიქტების გადასაჭრელად, რომელშიც ყველა მხარე არის ჩართული. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამ პირველი ვიზიტით, ამ მაღალი რანგის ვიზიტით, ჩვენ წერთ ისტორიას, ვქმნით ახალ ისტორიას ჩვენს ორ მეგობრულ სახელმწიფოებს შორის. კიდევ ერთხელ ჩრდილოეთ მაკედონიელი მოქალაქეების სახელით გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს, ქალბატონო პრეზიდენტო. Thank you very much, Mr. President. Greetings, everyone. დღეს ისტორიული დღეა საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიის ურთიერთობებში. მე ვარ საქართველოს პირველი პრეზიდენტი, რომელიც ესტუმრა სკოპიეს და ეს ჩემთვის დიდი პატივია. Our country's diplomatic relations are counting only 2. ჩვენი ქვეყნების დიპლომატიური ურთიერთობები ჯერჯერობით მხოლოდ 2 წელიწადს ითვლის, თუმცა ამ მოკლე დროში ჩვენ ნახეთ, რომ არსებობს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავებისა და გამტკიცების საჭიროება. Our
President Pendarovsky dan pirveli shekhvedris shemdeg, romelits 2020 tslis yanvarshi shedga. The world witnessed the unprecedented challenges created by the Soplio dadga za uprecedento gamoqovis tsinashe pandemis gamo. Ukvert elze metia rats Soplio ukhila mtarse brzvis. Pandemiam faktobrivat gaachera saertashoriso urtiertoba da aman gansakutrabit gavlena moaxdina patara sakhmtsipoebze. Chven viazrebt rom kholt solidarobit და თანამშრომლობით არის შესაძლებელი, რომ გადაიჭრას გლობალური კრიზისი. Solidarity has to be reflected in vaccine accessibility as well. The support of our partner countries, რომ ამ მიმართულებით წარმატებას მივაღწიოთ, especially that of a country that has passed this we appreciate North Macedonia's ჩვენ ვაფასებთ ჩრდილოეთ მაკედონიის მზადყოფნას, რომ გაგუზიაროს თავისი გამოცდილება. დასავლეთ ბალკანეთის ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი ასევე სამაგალითოა საქართველოსთვის. ბატონ პრეზიდენტთან საუბარი ჰქონდა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ასევე ბორდერიზაციის პროცესზე, დაკავებებზე, გატაცებებზე, ასევე ზაზა კახელაძის დაკავებაზე, მის უკანონო დაკავებაზე, ასევე ვისაუბრეთ ესკალაციასა და დაძაბულობაზე, ჩვენ რაც ხელოვნურად ხდება. ასევე განვიხილეთ რეგიონსა და უკრაინაში არსებული სიტუაცია, ასევე რუსეთის მიერ შავი ზღვისა და კავკასის რეგიონში მილიტარიზაციის პროცესი. აღნიშნულ ესკალაციაზე ერთადერთი რეაგირების გზა არსებობს. The NATO summits messages 14 ივნის ნატოს სამიტის გზავნილები უნდა იყოს ძალიან კაფიო და მნიშვნელოვანი, ეს იქნება მნიშვნელოვანი უკრაინისთვისაც და საქართველოსთვისაც. It is one and only non-confrontational response. ესკალაციაზე ერთადერთი პასუხი არის არაკონფრონტაციული. One of the most important aims of my visit is to ჩემი ვიზიტის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზანი გახლავთ ჩვენს ქვეყნებს შორის ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავება. რამდენიმე წუთის წინ ბატონ პრეზიდენტთან ერთად ხელი მოვაწერე შეთანხმებას, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიაში შესვლისას ვიზის მიღების ვალდებულების განათავისუფლებს. And will enhance ეს შეთანხმება ხელშეუწყობს ორი ქვეყნის მოქალაქეების ურთიერთმიმოსვლას, გავაძლიერებთ ურთიერთობებს ტურიზმის, ეკონომიკისა და სხვა მნიშვნელოვანი სფეროების მიმართულებით. დღეს ასევე ოფიციალურად გააფორმდა ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობის მემორანდუმი კულტურის სფეროში, რომელსაც ხელი მოაწერეს საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიის კულტურის მინისტრებმა. This is an expression of a new phase of the relationship. ეს არის ჩვენ ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობების ახალი ეტაპის დაწყების სიმბოლო. ჩვენი შეხვედრისას მე ასევე ბატონ პრეზიდენტს შევთავაზე ინიციატივა, რომ გავაერთიანოთ ჩვენი პატარა სახელმწიფოები, რათა მოვახდინოთ ჩვენი ხედვების კონსოლიდაცია გლობალური გამოწვევების წინაშე, როგორიცა კლიმატის ცვლილება, გარემოს დაცვა. Where the word of small countries, if not the united stance, პატარა სახელმწიფოებმა უნდა გააერთიანონ ძალისხმა, რათა მათი ხმის გაგება შეძლოს სოფლიომ.
ვისაუბრებთ საკითხებზე, რომლებიც ორივე სახელმწიფოებისთვის მნიშვნელოვანია, ისეთ საკითხებზე, რაც გააღრმავებს ჩვენს ურთიერთობებს, როგორც არის კიბერ უსაფრთხოება, ფეიკ ნიუსების, ყალბიახალი ამბების პრობლემა. Deepening the cooperation on cybersecurity and artificial intelligence. კიბერუსაფრთხოებისა და ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით ჩვენი ურთიერთობების გაღრმავებაზე ვისაუბრეთ. ვისურვებ, რომ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები გაძლიერდეს ჩემი პირველი ვიზიტის შემდეგ და იმედი მაქვს, რომ ბატონო პრეზიდენტო, თქვენს უახლოეს მომავალში ჩვენს ქვეყანას ესტუმრებით. მადლობას გიხდით ჩემი და ჩემი დელეგაციის სახელით ამ ვიზიტისთვის. ეს იყო ჩართვა ჩრდილოეთ მაკედონიიდან, როგორც ნახეთ, ქვეყნებს შორის გაფორმდა ორი მნიშვნელოვანი მემორანდუმი, ერთი რომელიც მხარეებს ათავისუფლებს სავიზო ვალდებულებისგან, მეორე დოკუმენტი კი ითვალისწინებს კულტურის სფეროში თანამშრომლობას. დოკუმენტების ხელმოწერამდე მხარეებს შორის, საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიის პრეზიდენტებს შორის შედგა პირისპირ შეხვედრა, სადაც განხილული იყო მათ შორის საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება და ასევე რუსეთიდან მომდინარე საფრთხეები.